ძალიან ძუხარი მის გამო რაც მოხდა. ბოდიში. დენის უთხარი შვედეთში ჩემთან ერთად წამოსულიყო. რთული პერიოდი აქვს. მთელი კვირა წინასწარ ქონიათ დაგეგმილი. ცოტა არანორმალური დღესასწაულია. უძველესი წესებით და ტანსაცმლით. საინტერესო ჩანს. დაუჯერებელია. მოგესალმებით შუა ზაფხულის დღესასწაულზე. გაგიმარჯოს. აქ თითქოს სხვა სიმღერაა. ხვალნიშნელოვანი დღეა. საშიშია? ეს რა არის? განსაკუთრებული თვისებები აქვს. რამჭირს? აკლიმატიზაციის ბრალია. რას ისულელია? წასვლა მინდა. გამორიცხულია. რა ხდება? აქ რატომ დაპატიჟე? დამნაშავე სახე გაქვს. ყველაფერი იცოდი. ამას 90 წელს შეიძლება გეთქვით.